მოგესალმებით, ეს არის ფორმულა 12-ზე, ახალ ამბებს კი ყვება ცოფოვარდიაშვილი. შვიდამდე გაიზარდა ცხვარიჭამიაში, 20 წლის ბიჭის მკვლელობის საქმეზე დაკავებულთა რიცხვი. დაპატიმრებულებს სხვადასხვა დანაშაულს ედავებიან. უცნობია არის თუ არა დაკავებულებს შორის ის, ვინც მირიან კუკავას ცივი იარაღით ჭრილობები მიაყენა. ამ დრომდე არ ავრცელებს ოფიციალურ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო. ცნობილია მხოლოდ ის, რომ გამოძიება 100 მუხლით დაიწყო, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. პარალელურად საგამოძიებო მოქმედებები მცხეთაში მეორე დღეა გრძელდება. განყოფილებაში გამოკითხეს წვეულების ყველა მონაწილე. გავრცელებული ცნობით, სისხლიან გარჩევას წინ სიტყვიერი დაპირისპირება უწოდა, რასაც ახალგაზრდა ბიჭის სიცოცხლე ემსხვერპლა. გიორგი კვიჟინაძე მუშაობს მეორე დღეა თემაზე და არკვევს დეტალებს, ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. სოფო, ჩვენ მოვახერხეთ იმ პირის ვინაობა, რომელიც აქ გახლავთ სავარაუდო დამნაშავე. ეს არის დავით ჯეჯეიშვილი. სწორედ სავარაუდო დავით ჯეჯეიშვილმა მიაყენა 20 წლის მირიან კუკავას სასიკვდილო ჭრილობები ცხვარიჭამიაში, გულმკერდის არეში. ახლა ის არის მიმალვაში. ჯერჯერობით სამართალდამცველები მის დაკავებას ვერ ახერხებენ, რადგანაც ის შემთხვევის შემდეგ გაიქცა და ამ დრომდე მიმალვაშია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცოტა ხნის წინ ოფიციალურად დაგვიდასტურა, რომ დაკავებულ პირთა წრე შვიდამდე გაიზარდა. ჩვენ მოვახერხეთ სამი დაკავებულის ვინაობის დადგენა. ესენი არიან ირაკლი ასლანიძე, ასევე გიორგი კუჭავა და გიორგი ხორავა. სწორედ ეს სამი პირი დააკავა იმ შვიდი ადამიანიდან შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცხვარიჭამიაში მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, რას ედავება გომელაურის უწყება დაკავებულ შვიდ პირს. ეს ჯერჯერობით უცნობია, რადგანაც შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება ან განმარტება მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით არ გაუცელებია. ჩვენ ასევე გავარკვიეთ იმ პირის ვინაობა, ვის იუბილესაც აღნიშნავდნენ ახალგაზრდები ცხვარიჭამიაში. ეს არის ანანო არაბულის 18 წლის გახდა ორი დღის წინ. სწორედ ცხვარიჭამიაში აღნიშნავდა დაბადების დღეს. საკმაოდ ბევრი სტუმარი ყავდა მას დაპატიჟებული, დაახლოებით 50-60 ადამიანი იყო წვეულებაზე, რა დროსაც მირიან კუკავასა და სავარაუდო დავით ჯეჯეიშვილს შორის დაიძაბა სიტუაცია. რა ჩვენი ინფორმაციით, კონფლიქტი დაიწყო საფერფლესთან დაკავშირებით, ამის შემდეგ უკვე ახალგაზრდებს შორის დაიწყო სიტყვიერი დაპირისპირება და სახლის ეზოდან გადაინაცვლეს მათ ქუჩაში, რა დროსაც უკვე მოხდა და მირიან კუკავაზე ცივი იარაღით თავდასხმა. ის გულმკერდის არეში არის დაჭრილი და სასიკვდილო ჭრილობები აქვს მიყენებული. როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ადგილზე მყოფმა პირებმა სამართალდამცველები მყისიერად გამოიძახეს მაშინვე, როდესაც უკვე დაიწყო სიტყვიერი შელაპარაკება ახალგაზრდებს შორის. თუმცა იქამდე სანამ სამართალდამცველები მივიდოდნენ ცხვარიჭამიაში ჩორხელების დასახლებაში, სისხლიან გარჩევაში გადაიზარდა სიტყვიერი დაპირისპირება. ჩვენ ვიმყოფებოდით ანანო არაბულის საცხოვრებელ სახლში თბილისში და გვსურდა მშობელთან გასაუბრება, თუმცა ჩვენ იქვე საუბრეთ ოჯახის ახლობელს, რომელიც აცხადებს, რომ საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში იმყოფება ახლა ოჯახი და ჯერჯერობით ისინი მედიასთან რაიმე სახის კომენტარს ვერ გააკეთებენ. ფლებაც არ არის, ძიებაა, რომ მოგიყვეთ რეალურად რა მოხდა. პოლიციაში ყველაფერი ნათქვამი. ყველაფერი მოხდა წყვილის ანონის დაცვით. გამოკითხვაზე იყავით ხომ თქვენს? მე. ოჯახი იყო ხო ჩვეულებრივ? კი, გუშინ თელიღამიტი, გუშინ დილიდან, დღეს დილიდან, გუშინ ღამეთი. სავარაუდო დამნაშავე. მე არც ერთს არ ვიცნობ. ვიჭებს ვიცი. არა ხომ არ გაგიგიათ თქვენ ვინ იყო? მე არ გამიგიათ. 20 წლის მოკლული მირიან კუკავა გუშინ ექსპერტიზის ეროვნული ბიუროდან საკუთარ სახლში გადაასვენეს. ჩვენ ვესაუბრეთ მეზობლებს, რომლებსაც არ აქვთ ინფორმაცია თუ რა მოხდა რეალურად ცხვარიჭამიაში, რასთან დაკავშირებით დაიწყო ახალგაზრდებს შორის კონფლიქტი, რომელიც სისხლიან გარჩევაში გადაიზარდა. შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ მეზობლების კომენტარი. გამოძიება ამით და არის თვითონ ვიღაცები ყოფილან დაჭერილი და ვინ არიან ვერ გეტყვით. კვლელი და თუ სხვა არიან ვერ გეტყვით. ჩორის დონეზეა ყველაფერი. თუ აი ამბობენ, აი ჩორის დონეზე რა გავრცელდა? სამი ადამიანია დაჭერილიო და კვლელია თუ არა არ იცი. ვერსია რა იყო? აი ვი რატო მოხდა მკვლელობა? არ ვიცი ეგ დეტალები, ვერ გეტყვით. ძალიან მეც მეინტერესება რა. დაბადების დღე ჰქონდა მის და წინა დღეს და
აი მეორე დღეს კიდე იქ წასულა. დანა დაარტყეს და მას ეგარ დაიცვა. დაბადების დღეზე იყო მეგობრებთან ერთად, ხო? აა მაგ ინფორმაციის შესახებ არაფერი არ ვიცი სამწუხაროდ. არ ვიცი რა მაგ ადამიანზე არაფერი. მე პირველად გავიგე და ანუ ბიჭებს ვიცნობ და შეიძლება ანუ რამე მითხრან რა, ანუ ესე არ ვიცი. მეგობრები ვინ იყვნენ აი იქ ვინც იყო, ვინ მოკლა? მესმის, მაგრამ არ ვიცნობ მაგ ადამიანს ხო და ანუ ვერ გეტყვით. დამნაშავეს და თუ გქონდათ რამე ინფორმაცია გასაგები. აა არა, არც დამნაშავეს. ამ დრომდე გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები, შინაგან საქმეთა სამინისტრო მთელი ქვეყნის მასშტაბით აწარმოებს ახლა საგამოძიებო მოქმედებებს და ისინი ეძებენ სწორედ სავარაუდოდ დავით ჯეჯეიშვილს, რომელიც სავარაუდოდ გახლავთ 20 წლის მირიან კუკავაზე განხორციელებული თავდასხმის მთავარი ფიგურანტი. ჩვენი ინფორმაციით სწორედ სავარაუდოდ დავით ჯეჯეიშვილმა მიაყენა მირიან კუკავას სასიკვდილო ჭრილობა გუმკერდის არეში ცივი არაღი. შემთხვევა 2 დღის წინ ჩამიაში ჩოხელების დასახლებაში მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 102 განზრახ მკვლელობის მუხლი დაიწყო. აქვე დღეს ოფიციალურად დაადასტურა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომ მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით გამოძიების ფარგლებში დაკავებულია 7 პირი, თუმცა ჩვენი ინფორმაციით არც ერთი მათგანი არ არის მკვლელობის ბრალდებით დაკავებული. ახლა დაკავებულები ზაჰესის წინასწარი მოთავსების იზოლატორში არიან მოთავსებული.